ვარ თომას ტურუა, 7 წლის. ვსწავლობ სკოლა ლომესში. ჩემი საყვარელი საქმიანობაა ფეხბურთი და მშენებლობა. უფრო მიყვარს ფეხბურთის თამაში. ფეხბურთი არ დავდივარ, მაგრამ სულ ვთამაშობ მეგობრებთან ერთად. ვთამაშობ შეტევაში და მიყვარს გოლების გატანა. ჩემს კარიერაში მაქვს 159 გოლი გატანილი. ერთი გოლი გამომივიდა ყველაზე ლამაზი. მივრბოდი, ჩემი მეგობარი გამოიქანა, წართმევას ცდილობდა და მივედი იქ კარებამდე და ცხრიანში გავიტანე გოლი. ჩემი საუკეთესო თვისებაა ძლიერი დარტყმა. გამოსასწორებელი მაქვს მატაობა. ჩემი საყვარელი ფეხბურთელია ხვიჩა კვარაცხელია. საყვარელი გუნდია საქართველოს ნაკრები. ნაკრებში სიამოვნებით ვითამაშებდი 7 ნომრით. მიყვარს ჩემი სკოლა ლომისი, რადგან კარგი კლასელები მყავს, კარგი მასწავლებელი და მხიარული ბავშვები არიან სკოლაში. ჩემს კლასში ყველაზე მხიარულია გაბრიელ სამხარაძე. ყველაზე ჭკვიანია ბექა ბაზალელი. ყველაზე მშვიდია ერეკლე ღუღუნიშვილი. ყველაზე ცელქია ალექსანდრე ფხალაძე. მე ვარ ყველაზე ნიჭიერი და სიმპათიური. კი ვარ სიმპათიური, მაგრამ ამ ეტაპზე შეყვარებული არ მყავს. იმიტომ რომ ჯერ ჩემი მოსაწონე ვერ ვნახე. თორს რომ მოვიყვან ვიქნები 21 წლის. მეყოლება სამი შვილი, ორი გოგო და ერთი ბიჭი. დავარქმევ მარიამს, ანას და ალექსანდრეს. ჩემ ცოლს დავარქმევ ანას. ჩემი საყვარელი საგანია ბუნება. საყვარელი მასწავლებელია ჩემი დამრიგებელი თეა ქრივიშვილი. იმიტომ რომ გულკეთილია, სულ გვეფერება და მოსიყვარულია. რომ გავიზრდები, მინდა გამოვიდე ფეხბურთელი. თუ ფეხბურთელი ვერ გამოვალ, მაშინ გამოვალ მშენებელი. მშენებლობა ახლაც მიყვარს და კარგად გამომდის. პატარა რომ ვიყავი, სულ მიყვარდა კუჩები და რაღაცეები. მერე ერთხელ როცა გავიზარდე, მამამ წამიყვანა თავის ობიექტზე და რაღაცეები მოვეხმარე და შემიყვარდა მერე ისა მშენებლობა. მშენებლობაში ჩემი მეგობარია ატვიორკა. მგონი ქართულად ჰქვია სახლრა ხნიში. მე რო გავიზრდები, ავაშენებ ჩემი ოცნების სახლს. ეს სახლი იქნება ორსართულიანი და დიდი ეზოთი. ეზოში მექნება დიდი აუზი და მეყოლება კარგი მანქანა. ეს მანქანა ალბათ იქნება სავ წითელი ლამბორგინი. სახლში ვცხოვრობ მე, დედიკო, მამიკო და ჩემი ორი და. კიდე მინდა მყავდეს ერთი ძმა და ერთი და. ჩემი და არის 6 წლის და ჰქვია თათა. ის არის ლამაზი ცელქი პრანჭია და მოსიყვარული. ჩემი აზრით თათა რო გაიზრდება გამოვა ექიმი. უმცროსი დაიკო არის 7 თვის და ჰქვია ანა. ის არის ტირალა ლამაზი მოსიყვარულე. სულ მიღიმის და ღიმილი ძალიან მოხდება. ანა ალბათ გამოვა მასწავლებელი. მამიკო არის ჩემსავე სიმპათიური, ჭკვიანი და მშრომელი. დედიკო არის ლამაზი, მზრუნველი და კეთილი. ძალიან მიყვარს დედიკოს გაკეთებული საჭმელი ცეზარი. ჩემი ცოლი ყველაზე გემრიელად გააკეთებს ბორშჩს. მიყვარს ზღაპრები და ჩემი საყვარელი ზღაპარია წითელქუდა. მაგ ზღაპარში მინდა ვიყო მგელი და არ შევჭამო წითელქუდა. ჯაჯუსნური ჯოხი რომ მქონდეს, უკვდავ გავხდიდი ჩემს ოჯახს. წინა მონაწილემ დამიტოვა შეკითხვა. რომელი სუპერძალა მინდა რომ მქონდეს? მე მინდა მქონდეს ტელეპორტირების სუპერძალა. შემდეგ მონაწილეს უტოვებ ასეთ შეკითხვას. რა არის მისი ოცნების საჩუქარი? მაგალითად, ჩემი ოცნების საჩუქარია ტელეფონი. ბედნიერება არის კარგი დაიკოები რომ მყავს და დედიკო და მამიკო რო ზრუნავენ ჩემზე. მე ვარ ბედნიერი ადამიანი..